გორბის კვლევის მიხედვით საქართველოში ქალები ღამით ქუჩაში სეირნობისას თავს ყველაზე უსაფრთხოდ გრძნობენ. 2026 წლის თებერვალში ქვეყნის მასშტაბით ჩატარებულმა კვლევამ 2050-ის ზრდასრული ადამიანი მოიცვა. დოკუმენტში საქართველოს შედეგები განსაკუთრებით საყურადღებოდ არის მოხსენიებული, რადგან ისინი ფართო გლობალურ ტენდენციებს ეწინააღმდეგება. ამ შედეგის ასახსნელად რამდენიმე ფაქტორი სახელდება. პირველი, საქართველოსთვის დამახასიათებელია არაფორმალური სოციალური კონტროლის მაღალი დონე და თემის წევრებს შორის მჭიდრო ნაცნობობა, განსაკუთრებით საცხოვრებელ უბნებში. მეორე, ბევრ ამერიკულ თუ დასავლურ ევროპულ ქვეყანასთან შედარებით საქართველოში ისტორიულად ფიქსირდება ქუჩის დანაშაულისა და საჯარო სივრცეში უცნობების მიმართ ჩადენილი ძალადობრივი დანაშაულის შედარებით დაბალი მაჩვენებელი. და მესამე, შესაძლოა გარკვეულ როლს თამაშობდეს ურბანული დაგეგმარება და სოციალური ცხოვრების სტილიც. ქართულ ქალაქებში, განსაკუთრებით თბილისსა და სხვა ურბანულ ცენტრებში საზოგადოებრივი ცხოვრება გვიანობამდე აქტიურია. მთლიანობაში კვლევის შედეგები საქართველოს იმ ქვეყნების რიგში აყენებს, სადაც ქალები ღამით საჯარო სივრცეში თავისუფლად გადაადგილებისას ყველაზე მაღალ თავდაჯერებულობას გამოხატავენ. ეს კვლევა აჩვენებს, რომ საქართველოში ამ კრიმინოგენური თვალსაზრისით არ არის ისეთი ცუდი მდგომარეობა, როგორც არის ზოგიერთ სხვა ქვეყანაში. ხოცებს არ გავუტარებთ არანაირი პოლიტიკა არც ერთ მიმართულებით. ისტორიული რეფორმების შედეგად ჩვენ მივიღეთ დაბალი კრიმინოგენური ვითარება, რაც ძალიან მახარებს. ხოცებმა რა გაატარეს ამაში არ ვიცი, ცალკეულად. მაგრამ მე ნახეთ ხოცებისგან განსხვავებით, ესეთ საკითხებს არ უყურებ პარტიულ საკითხებად. უნდა ქონდეს დაბალი კრიმინალი, უნდა ქონდეს კიდევ უფრო დაბალი კრიმინალი და ყველა ეს პარამეტრი, რომელიც კარგია, უნდა გახდეს კიდევ უფრო კარგი. ეს არის მთავარი, იმიტომ ეროვნულად უნდა შევხედოთ. უკვე მივეჩვიეთ, რომ არაერთი სარეიტინგო კვლევები აჩვენებს, რომ საქართველოს სხვადასხვა მიმართულებით არის მოწინავე. ესეც არის მორიგი დასტური იმისა, რომ საქართველო არის ერთ-ერთი უსაფრთხო ქვეყანა და როდესაც ქალბატონები გრძნობენ ყველაზე უსაფრთხოდ საქართველოში თავს, ესაც ერთ-ერთი მანიშნებელია იმისა, რომ არავითარი საფრთხე საქართველოში არავის არ ემუქრება და არავითარი საჭიროება იმისა არ არსებობს, რომ რაიმე გენდერული რეგულაციები გქონდეს და კვოტირებები შემოვიტანოთ იმისათვის, რომ ქალთა მონაწილეობა ან ქალთა უსაფრთხოება ამ გზით იქნას პრიორიტიზირებული, ან კიდე დასაცავი გქონდეთ მათ თავი. კვლევა, რომელთაც დაადასტურა ჩვენს სახელმწიფოში არსებული მშვიდობის პოლიტიკის შედეგად დადგენილი ძალიან მაღალი დონის წესრიგი, კრიმინალის დაბალი ხარისხი და მე გამოვთქვამ, რომ არა მხოლოდ ქალები, არამედ კაცებიც ქუჩაში ღამით გრძნობენ თავს მშვიდად და მშვიდ პირობებში ხდება საქართველოში ცხოვრება, მიმდინარეობს ცხოვრება, იგივე ტურისტული ნაკადები, რომელიც საქართველოში სულ უფრო და უფრო იმატებს, იმის ფონზე, რომ ჩვენს გარშემო ახლო აღმოსავლეთში რა მძიმე ვითარებაა, არაერთი დასკვნა, არაერთი კვლევა, მათ შორის გორბის კვლევა, მათ შორის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში, სადაც საუბარია, რომ საქართველო არის უსაფრთხო სახელმწიფოდ მიჩნეული, მეტყველებს ქართული ოცნების ხელისუფლების სწორ პოლიტიკაზე, რომელიც არის მშვიდობაზე ორიენტირებული და იწვევს, რა თქმა უნდა, კრიმინალის მაქსიმალურად დაბალ დონეს. ეს კვლევა საინტერესოა და ზოგადად ყველა ინდექსი, რეიტინგი შეგიძლიათ ნახოთ, საქართველო არის გამორჩეული, როგორც ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქვეყანა და რა თქმა უნდა, ქალბატონებისთვის უსაფრთხოების კუთხითაც გამორჩეულია. ჩვენი ქვეყანა არის ერთ-ერთი უსაფრთხო ქვეყანა მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რასაც ყველა რეიტინგი აჩვენებს და ეს კვლევაც ბუნებრივია არის ამის გამოხატულება.